მე ვარ მაკა ხეცურიანი, ასოციაციის ქალები რეგიონების განვითარებისა და ქალთა კლუბის პრეზიდენტი. ამავე დროს წარმოვადგენ ხელმძღვანელობ აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს. დემოკრატიის სკოლისაგან შევიძინე ახალი ურთიერთობები, ძალიან კვალიფიციური ექსპერტებთან და ტრენერებთან ურთიერთობის შესაძლებლობა მომცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის იმის შესაძლებლობა, რომ თითოეული ტრენინგი ყოფილიყო ძალიან ინტერაქტიული და ჩვენი პოზიცია საკმაოდ მყარად დაგვეფიქსირებინა ტრენინგის განმავლობაში. ჩემთვის, როგორც ქალთა ასოციაციის წარმომადგენლისათვის, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება გენდერულ თემატიკაზე ნიმდი სხვა სკოლელებთან საუბარი, სხვა სკოლელებთან ურთიერთობა, თითოეული მათგანის მოსაზრება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩემთვის. და ასევე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის საგანმანათლებლო საკითხებზე ყურადღების გამახვილება, რა გამოწვევების წინაშეც დგას დღეს საგანმანათლებლო სისტემა ზოგადად საქართველოში.